ჩვენ ჩართვა უნდა ჰქონდეს Skype ჩართვა ან აბაშიძესთან, რომელიც არის არასამთავრობო ორგანიზაციიდან პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის, ასე ქვია ამ ორგანიზაციას. ანა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ანა, მაყურებელს აუხსნი, რა თემასთან დაკავშირებით გაწუხებთ. დღეს თქვენს ვებგვერდზე გამოქვეყნდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თქვენმა ორგანიზაციამ მიმართა სახალხო დამცველის ოფისს იმასთან დაკავშირებით, რომ საზოგადოებრივ ტრანსპორტში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვის მიმართ განხორციელდა სავარაუდოდ დისკრიმინაციული მოპყრობა. იქნებ აუხსნათ ჩვენს მაყურებელს რა ფაქტია საუბარი და რა რეაგირება შეიძლება მოყვეს ამ ფაქტს? ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ამ თემის გაშუქებისთვის პირველ რიგში. ფაქტი ეხება 2014 წლის სექტემბერში განხორციელებულ სავარაუდო დისკრიმინაციულ მოპყრობას. ერთ-ერთი ქალი თავის მცირეწლოვან ორ შვილთან ერთად გადაადგილდებოდა მუნიციპალური ტრანსპორტით, ეგრეთ წოდებული ყვითელი ავტობუსით თბილისის ტერიტორიაზე. და ერთ-ერთ ბავშვს აქვს შეზღუდული შესაძლებლობა, აუტისტური სპექტრი და ასევე ეპილეფსიის მძიმე დიაგნოზი. შესაბამისად, ამ ბავშვის, ესე ვთქვათ, ქცევა გამოიხატებოდა იმდეგვარად, რომ პერიოდულად ბავშვი ფეხს ურტყამდა ამ ყვითელ ავტობუსში არსებულ გარკვეულ შიდა ინფრასტრუქტურას, შეიძლება ითქვას, რაც იწვევდა მცირე ხმაურს. რაზეც ძალიან განაწყენდა მძღოლი და მოითხოვა დაუყოვნებლივ შეეწყვიტა ბავშვს ეს მოქმედება. ამის შემდგომ მშობელმა ქალბატონმა მოიბოდიშა და მძღოლს ძალიან დელიკატურად აუხსნა, რაში იყო საქმე, რომ ეს გამომწვევი ქცევა ბავშვის მხრიდან განპირობებული იყო გარკვეული დიაგნოზით და შეუძლებელი იყო სურვილის შემთხვევაშიც კი, რომ ბავშვს დაუყოვნებლივ აღეკვეთა ეს ქცევა. მაგრამ სამწუხაროდ იმის მაგივრად, რომ ასე ვთქვათ, გარკვეული სოლიდარობა გამოეჩინა მძღოლს შეზღუდულებს ქონე არასრულწლოვანის მიმართ, მოხდა ასე ვთქვათ აგრესიული დამოკიდებულება მისი მხრიდან, რაც გამოიხატა ბავშვის მდგომარეობის გაუარესებაც მოყვა, ხო? კი, ეს იყო არამხოლოდ ბავშვის მიმართული აგრესიული ასე ვთქვათ ფრაზები, რომ თუ ის ავადმყოფია, უნდა იწვეს საავადმყოფოში, ასევე იყო დედის მიმართაც კონკრეტულად გინება, რომელიც სიტყვერ შეურაცხყოფას აყენებდა ქალბატონს. მის მერეც ნამდვილად ბავშვის მდგომარეობა საკმაოდ დამძიმდა. ფაქტიურად რისკი გაჩნდა იმისა, რომ ეპილეფსიური გულყრა დაეწყებოდა ბავშვს ამ ემოციური სტრესის გამო, რის გამოც ქალი იწვებოდა ჩასვლა. ანა, ეს ამბავი 2014 წელს მოხდა, თქვენ დღეს მიმართეთ სახალხო დამცველს, თუმცა მინდა გითხოთ, რამდენად ერთეული შემთხვევასთან გვაქვს საქმე, თუ ეს არის გარკვეულწილად ხშირი შემთხვევები, როდესაც მშობლებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მშობლებს ექნებათ პრობლემები იგივე გადაადგილებასთან დაკავშირებით ან საჯარო სივრცეში გარშემომყოფების მხრიდან, თუ გაქვთ ინფორმაცია ამის შესახებ? დიახ, განცხადებაში ხაზი გაუსვით სწორედ ამ ტიპის დარღვევების სისტემატიურობას. საქართველოში არაერთი შემთხვევაა, სადაც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია მინიმუმ მრავალი შემთხვევის შესახებ, როდესაც შობლებს სწორედ იმის გამო, რომ გარკვეული შეზღუდული შესაძლებლობა აქვთ მათ შვილებს, იძულებულნი არიან უბრალოდ არისარგებლონ ან სარგებლობის პერიოდში აიტანონ შეურაცხყოფელი დამამცირებელი ფრაზები, არა მარტო ვთქვათ სერვისის მიმწოდებლისგან, არამედ ასევე გზავრებისგან, რომლებიც იმყოფებიან ტრანსპორტში, რაც მთლიანობაში ხას უსვამს იმას, რომ სერიოზულ პრობლემასთან გვაქვს საქმე და ეს არ არის ინდივიდუალური შემთხვევა, ეს არ არის ერთი მძღოლის პრობლემა, ეს არის ზოგადად თანასწორი მოპყრობის ქვეყანაში შეზღუდულად ქონე პირთა მიმართ თანასწორი მოპყრობის სერიოზული გამოწვევა, რაზეც სახელმწიფოს ჩარევა არის აუცილებელი. ანა, ხომ არ გიფიქრიათ იგივე კომუნიკაციაზე სატრანსპორტო კომპანიასთან ან სხვა სახელმწიფო უწყებებთან დაკავშირებით? ძალიან საინტერესოა ეს შეკითხვა, იმიტომ რომ ამ ქალმა, რომლის თავისი და თავისი შვილის უფლებებიც დაირღვა, მეორე დღეს უკვე მიმართა სატრანსპორტო კომპანიას და მოითხოვა რეაგირება. სამწუხაროდ მხოლოდ ორი თვის თავზე მიეწოდეს ქალბატონს ინფორმაცია და არა თავად სატრანსპორტო კომპანიამ, არამედ მხოლოდ მას შემდეგ მიიღო ინფორმაცია, როცა საქმეში სახალხო დამცველის აპარატი ჩაერთო. რა სამართლებრივი რეაგირება შეიძლება მოხდეს ასეთ შემთხვევაში, როდესაც რაღაც გარკვეული ტიპის დისკრიმინაციული ფაქტები ფიქსირდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მიმართ?
კი ბატონო, პირველ რიგში იმას გეტყვით, რა მოხდა ამ ფაქტზე. ჩვენ როგორც ვიცით და დოკუმენტიც ნანახი გვაქვს, საყვედური გამოეცხადა კონკრეტული სატრანსპორტო საშუალების მძღოლს და ამით დასრულდა ყველაფერი. რაც რა თქმა უნდა არასაკმარისია. სწორედ ამ მიზნით, რომ ჩვენ გსურს, რომ სრული რეაგირება მოყვეს ასეთ დისკრიმინაციულ ფაქტებს, მიმართეთ სახალხო დამცველს, სწორედ აი ამ ჩვენი განცხადების საფუძველზე და თქვენ იცით, რომ სახალხო დამცველი არის, ასე ვთქვათ, ზედამხედველი ორგანო, რომელმაც უნდა აკონტროლოს საქართველოში თანასწორი მოპყრობის ფაქტების შესახებ კონკრეტული ზემოქმედება უნდა განახორციელოს. და ერთ-ერთი ფაქტი არის სწორედ ეს. რა შეიძლება გააკეთოს? კანონის მიხედვით დისკრიმინაციის აკრძალვის შესახებ საქართველოს კანონის მიხედვით სახალხო დამცველს აქვს გაწერილი ძალიან კონკრეტული ვალდებულებები და უფლებამოსილება. პირველი და ყველაზე მთავარი არის ის, რომ ფაქტი იმისა, რომ სახეზე გვაქვს დისკრიმინაციული მოპყრობა, უნდა დადგინდეს. მეორე შემთხვევაში შესაძლებელია გარკვეული მოქმედებების შესრულება დაევალოს სახალხო დამცველის მხრიდან არა მხოლოდ სატრანსპორტო კომპანიას, არამედ მე მინდა აქვე ხაზი გაუსვა, რომ აქ არის რეალურად თბილისის მერიის პრობლემა. მე მინდა, რომ სმენელს და მაყურებელს ძალიან კარგად ესმოდეს, რომ სატრანსპორტო მომსახურება ეს არის თბილისის მერიის დელეგირებული უფლებამოსილება. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რომ სარგებლობთ სატრანსპორტო მომსახურებით, აი ამ სერვის ქმნის სახელმწიფო ადგილობრივი თვითმმართველობა და შესაბამისად ჩვენ გვაქვს აბსოლუტური უფლება მოვითხოვოთ მაღალი სტანდარტით მოგვეწოდონ ეს სერვისი. მაგალითად, თუ მე ვარ შეზღუდული, სადაც მქონე პირი, სხვადასხვა შეზღუდვით, აი ეს სერვისი ჩემთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი. რაც გულისხმობს იმას, რომ მინიმუმ ინფორმაცია იმის შესახებ, როგორ უნდა მოიქცეს ასეთ შემთხვევაში მძღოლი, რა შეიძლება გააკეთოს და რა არ შეიძლება რომ გააკეთოს, მას ეს ინფორმაცია უნდა ჰქონდეს და ესეთი მოთხოვნა სწორედ ეს არის სახალხო დამცველის მიმართ. დიდი მადლობა, ანა, ძალიან საინტერესო იყო. იმედია, საზოგადოებრივ ტრანსპორტში მსგავსი შემთხვევები არც თუ ისე ხშირად დაფიქსირდება და როცა დაფიქსირდება, შეგიძლიათ მიმართოთ შესაბამის უწყებებს ამ მოსახლეობისთვის ცირეთ ინფორმაცია. შეგახსენებთ ასევე, რომ ჩვენთან სტუმრად იყო, უბრალოდ Skype ჩართვაზე იყო ანა აბაშიძე, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის, ასე ქვია იმ არასამთავრობო ორგანიზაციას, რომლის წარმომადგენელიც ანა.